ბავშვები, რომლებიც ახლა მზეს ეფიცხებიან, მძიმეს უსხიანი ზამთარი ოჯახის წევრებთან ერთად დამწვარ შენობაში გადააგორეს. 4 წლის ლუკა მის 4 და-ძმასთან და მშობლებთან ერთად საგარეჯოში, პოლიციის ყოფილ შენობაში ცხოვრობს. ძველი შენობა შარშან დაიწვა და თითქმის განადგურდა. ოჯახს წასასვლელი არსად ჰქონდა. ამიტომ იძულებულები გახდნენ 5 მცირეწლოვან შვილთან ერთად ცხოვრება იქ გაეგრძელებინათ, სადაც არც ფანჯარა, არც კარი, არც იატაკი, რომელიც პირველ და მეორე სართულს ერთმანეთისგან განაცალკევებს. ძალიან ბევრჯერ ჩაცვიდნე ბავშვებიც რამე, მაგრამ ზიანებიც მიიღეს, მაგრამ რა უყოთეთ ჩვენ? აქ ჩავარდნენ ბავშვები? კი. შვიცულიანი ციკლაურების ოჯახი ამ შენობაში 10 წელზე მეტია ცხოვრობს. მათ სოციალურად დაუცველი სტატუსი აქვთ. შენობაში აღარ ფუნქციონირებს კომუნიკაციები. ქალი ყვება, რომ შვილების გაზრდა მძიმე სოციალურ პირობებში უწევს, რაც კადრებშიც კარგად ჩანს. ოჯახს ხშირად ადგილობრივები ეხმარებიან, თუმცა ეს 5 შვილის სარჩენად არასაკმარისია. აი, როგორც გნახეთ, მასე ცხოვრობთ, მასე პირობებში ვართ. მთელი ცხოვრება ფანჯრები და კარებები არ მაქვს, რაც იყოს უდა იწვა. ყოველ ზამთარს ვიტანთ უკარებავში და უფანჯროში. ახლა ბავშვები გაკაჟებულები არიან, მიჩვეულები არიან, როგორც ჩვენავ ცხოვრობთ ფარდებს ჩაუფარებულში და მეფში, უკარებოებში და უფანჯროებში მასი არიან. უკვე მრავალი წელია ოჯახი დახმარებას ადგილობრივ ხელისუფლებას თხოვს, თუმცა უშედეგოდ. დიასახლისი იყვება, რომ მერიიდან ცრუ დაპირებები საარჩევნოდ ხშირად ისმის, თუმცა ოჯახი უკეთეს პირობებში არავის გადაყავს. ბოლო ასეთი დაპირება ციკლაურებმა ფორმულა ჟურნალისტის მისვლამდე რამდენიმე წუთით ადრე მოისმინეს. მხოლოდ ერთი პირობით, მათ პრობლემაზე მედიასთან არ ესაუბრათ. ჯერ თებერვლის თვეს უნდა მოეცა გამგებელსა, ჩვენთვის სახლი არ მოგცა. მერე ივლისშიო მოგცემთო, ეხლა კიდე აგვისტოშიო, მერე არჩევნების დროსო და რა ვიცი, როდის ხა გვექნება ჩვენ სახლი. დღეს მერიამ გაიგო, რომ ტელევიზია მოდიოდა. იყვნენ არჩევნები, მოდის და ხო ვიცით რა, არ უნდათ რომ სახლი შეელახოთ. ციკლაურების ოჯახის პრობლემები კარგად იციან ადგილობრივმა ოპოზიციამ და არასამთავრობო სექტორმა, რომლებიც სახელმწიფოს მხრიდან რეაგირების აუცილებლობაზე საუბრობენ. შოკირებული ვარ. იატაკი არ არის, ჭერი არ არის, ფანჯრები არ არის და ამ პირობებში ბავშვების გაზრდა, მე როგორც დედა, ჩვეულებრივ მოქალაქე დედა, ეს ჩემთვის არის წარმოუდგენელი. მე ვფიქრობ, რომ დროულად, აი ეხლავე, მალევე უნდა მოხდეს ამ ხალხის, ამ ოჯახის უკეთეს პირობებში შესახლება. ფანჯრებიც საერთოდ არც ერთოდ ახს არ გააჩნია. კარებზე ხო ლაპარაკი ზედმედია, ფარდებით არის გადატიხრული. მაგი და არა საწოლები ისეთი ბავშვებისთვის მყარი, რომ არა თეთრეული, არა ჭურჭელი, საკვებზე ხო აქ ზედმეტია საუბარი. და თან ისეთი მდგომარეობა, რომ დერეფანში რო გადიხარ, ერთ ნაწილში არის ეს კედელში გამოყვანილი ოთახი და მეორე მხარეს არის უბრალოდ კოჭები, რომელიც არის ძალიან დიდი საშიშროება. საგარეჯოს მერიაში უარყოფენ, რომ ციკლაურების ოჯახს ინტერვიუს მიცემა აუკრძალეს. მერის მოადგილის განცხადებით, ოჯახი ქირაზე უარს აცხადებს. გიორგი ლალიაშვილი ვერ აკონკრეტებს, როდის და რა ვადებში უზრუნველყოფენ ოჯახს საცხოვრებელი სახლით. გარეთელ შეთავაზეთ მაგ ოჯახს, რომ ქირის დაყვანა, მაგრამ უარს აცხადებს. დოკუმენტაცია გაგზავნილია საარსებო წყაროების უზრუნველყოფის სააგენტოში, სახელმწიფო პროგრამა. საკავებს ძიმე საცხოვრებელ პირობებში მყოფი მრავალშვილიანი ოჯახების დახმარების, რომლებიც დიდი ალბათობით მათ შეუძლებენ სახლს. რა ვადებში მოხდება ეს, ხო არ გაქვთ ინფორმაცია? მაგას მე ვერ გეტყვი. მერიას მოთხოვნაზე პასუხს სპეციალური კომისია დაახლოებით ერთი თვის ვადაში გასცემს. მხოლოდ ამის შემდეგ გახდება ცნობილი, შეუძენს თუ არა სახელმწიფო ბინას ოჯახს, რომელიც 10 წელზე მეტია საგარეჯოს ყოფილი პოლიციის დანგრევის პირას მისულ დამწვარ შენობაში გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. სანამ ადგილობრივი ხელისუფლება გადაწყვეტილებას მიიღებს, მანამდე ციკლაურები ფანჯრების, კარის, სახურავისა და იატაკის გარეშე 5 მცირეწლოვან ბავშვთან ერთად გაგრძელებს ცხოვრებას, თან იმის შიშით, რომ არ დაისჯებიან მედიასთან საუბრის გამო.